მოგესალმებით, პირველ რიგში, მინდა განცხადება გავაკეთო ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ბოლო პერიოდში გაკეთებულ უმსგავსო განცხადებებთან დაკავშირებით, რაც პირდაპირ გამიზნულია და დაკავშირებულია ისევ და ისევ საზოგადოების შეცდომაში შეყვანისკენ და რაც პირდაპირ დაკავშირებულია მოახლოებული ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებთან და კიდევ უფრო შორს თუ წავალთ გამიზნულია ჩემი პიროვნების დისკრედიტაციისკენ, ვინაიდან მე მართველი პარტიის მხრიდან დასახელებული ვარ როგორც მერობის კანდიდატი. განცხადებების კასკადი, რაც ბოლო დღეების განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ქვეყნდება, რეალურად არანაირ კავშირში არ არის იმ საქმესთან, რასაც ჩვენ გავაკეთეთ. პირველი და უმთავრესი, რაც უნდა ითქვას, არის ის, რომ ჩვენ 2013 წელი ძალიან წარმატებულად დავასრულეთ. 120 მილიონი ლარით მეტი ღირებულების სამუშაოები შევასრულეთ, ვიდრე ეს წინა წელს განხორციელდა ნაციონალური მართველობის პირობებში. თან შევასრულეთ ეს სამუშაოები ისე, რომ არც ერთი რაიმე სახის ზედმეტი კითხვა არ დასმულა ტენდერებთან, მათ მიმდინარეობასთან, გამჭვირვალობასთან და შესრულებული სამუშაოების ხარისხთან დაკავშირებით, ისევე როგორც რადიკალურად განსხვავებული და ცივილური სტილი ჰქონდა პროექტების განხორციელებასთან და მართვასთან დაკავშირებით. ჩვენ არ ქონია არც ერთი დაძალების შემთხვევა, განსხვავებით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მართველობის პირობებში, როდესაც პროკურორები და ფინანსური პოლიციის წარმომადგენლები ედგნენ თავზე სამშენებლო კომპანიებს, აძალებდნენ და შესაბამისი ანგარიშსტორების გარეშე აკეთებინებდნენ ხშირ შემთხვევაში პროექტებს. საქართველოს იმჟამინდელმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა თავრობის გადაწყვეტილებით თავის კუთვნილებაში არსებულ ბუფერულ ზონებში მოხვედრილი მიწები ხშირ შემთხვევაში კომპანიებს მიზერულ ფასად მიყიდა. ეს კომპანიები იყვნენ ნაციონალურ მართველობასთან დაკავშირებული კომპანიები და შემდგომ გაცილებით უფრო ძვირად გამოისყიდა, როცა ამის დრო და საჭიროება გახდა პროექტების განხორციელებიდან გამომდინარე. ესეთ შემთხვევაში ათეულობით მილიონი ლარის ზიანი განიცადა სახელმწიფო ბიუჯეტმა და ამის შესახებ ჩვენ მაშინვე ავლაპარაკდით, როდესაც ხელისუფლებაში მოვედით. ეს საქმეები ძიების პროცესშია, ისევე როგორც წინა ხელისუფლებასთან დაკავშირებული კომპანიები საბაზრო ფასებთან მიმართებაში ორჯერ და ხშირ შემთხვევაში უფრო მეტჯერ ძვირად ასრულებდნენ პროექტებს. წინა ხელისუფლების მართველობის პირობებში პრაქტიკულად უგულებელყოფილი და იგნორირებული იყო კულტურულ მემკვიდრეობასთან დაკავშირებული საკითხები, საიდან გამომდინარეც ძალიან ბევრი კულტურული და ისტორიული ფასეულობა სახე დაკარგულია და დაკარგა მან თავისი პრაქტიკული დანიშნულება და მნიშვნელობა. წინა ხელისუფლების პირობებში ხდებოდა, როცა კომპანიებს დაძალებით აშენებინებდნენ ობიექტებს და როცა დღეს ჩვენთან ინფრასტრუქტურული პროექტების შემსწავლელი კომისიის ხდომაზე ათობით ესეთი საქმე განვიხილეთ. ამ კომპანიის წარმომადგენლები მზად არიან ღიად დააფიქსირონ თავიანთი პოზიცია ამ საკითხებთან დაკავშირებით და ილაპარაკონ ზუსტად იმაზე, რაც ხდებოდა მათი მართველობის პირობებში. ნაჩქარევად გაკეთებული ობიექტები, როდესაც რეალურად 6 თვეში გასაკეთებელი საქმე 2-3 თვეში კეთდებოდა, ამის შედეგებს ჩვენ დღეს ვიმკით, როცა ძალიან ბევრი მათი მართველობის პირობებში აშენებული ობიექტი დღეს ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. დევნილთა სახლები ამის ძალიან კარგი და ნათელი მაგალითია. მათ პერიოდში დაგებული გზები ამის ძალიან კარგი და ნათელი მაგალითია და მათი მართველობის პირობებში კახეთში განხორციელებული რეაბილიტაციის პროექტები ამის ძალიან კარგი და ნათელი მაგალითია. მე დღეს მივიღე ძალიან რთული გადაწყვეტილება და ძალიან მძიმე გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ მომდევნო კვირა ჩემთვის იყოს ძალიან უჩვეულო კვირა. ორ შაბათიდან დაწყებული ჩვენ ყოველდღე გამოვაქვეყნებ ძალიან კონკრეტულ ფაქტებს. გამოვაქვეყნებ ისეთ ფაქტებს, საიდან გამომდინარეც ენა უნდა ჩაიგდონ იმ ადამიანებმა, რომლებიც რიტორიკით გვეუბნებიან და უბან-უბან და ქალაქ-ქალაქ დადიან იმასთან დაკავშირებით, თითქოს ჩვენ უნიათო ხელისუფლება ვარ და თითქოს ჩვენ არაფერს მსგავს არ ვაკეთებთ, რაც ხდებოდა მათი მართველობის პირობებში. სიცრუე, რომელზეც
Gheorghe Vașadze, Ghivi Targamadze, Irma Nadirașvili da sva mzgavsi adamianebi saubroben ar vapatiebt da ar gvinda rom am sitsruit dghesats vatskhorot es adamianebi eqot ჩვენს თანამოქალაქეებს და იმაზე მეტია ის სიცრუე რაც მათ ამ 9 წლის განმავლობაში განიცადეს. Აქედან გამომდინარე ჩვენ ორ შაბათიდან ყოველ კონკრეტულ დღეს ყოველ კონკრეტულ პროექტებზე ვისაუბრებთ და გამოვაქვეყნებთ ძალიან საინტერესო ინფორმაციებს. Ეს იყო სულ რაზეც მინდოდა მესაუბრა სხვა დანარჩენ საკითხებთან დაკავშირებით ყოველდღიურ რეჟიმში გვექნება თქვენთან კომუნიკაცია.